მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მოყვებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიეთ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგხშეთ აი ესეთი თემატური ტაროს ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. თქვენ წინაშია ოშო ძენ ტარო. შესაბამისად, თქვენთვის გაიშლება დღეს ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე. ასეთ თემაზე, რა შედეგს მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი. რა შედეგს მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი. ოშო ძენ ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და დავსვავთ შემდეგ შეკითხვებს. ეს შეკითხვები იქნება: რა ფიქრებთან ერთად ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო? ეხლა ამჯერად მეორე. რამდენად არის თქვენი ეს ჩანაფიქრი, ანუ რამდენად გეკუთვნით, გესმით, აი რამდენად არის თქვენი რა. აი ხო შეიძლება რაღაცა ადამიანმა მოისურვოს რაღაც მისაკუთრება ვიღაცის იდეის, ვიღაცის გეგმების, ვიღაცის მიზნების, ხო? აი ეს ჩანაფიქრი რამდენად არის თქვენი. შემდეგ მესამე. როგორ ენერგეტიკულ ვიბრაციებს მოიცავს ეს ჩანაფიქრი? მეოთხე, რა შეიძლება მოგიტანოთ ჩანაფიქრმა? როგორი ენერგიები? პოზიტიური ენერგიები თუ ნეგატიური ენერგიები? ხო შეიძლება ეს ჩანაფიქრი დაუშვათ შეისრულოთ, მაგრამ აი როგორ წარიმართება იმ ჩანაფიქრთან ერთად თქვენი ცხოვრება? ესეც ხო გასათვალისწინებელია. და შესაბამისად ეს შეკითხვაც მაქედან დაუსვი, რას მოგიტანთ აი ეს ჩანაფიქრი, რა შეიძლება მოგიტანოთ. მეხუთე, რა მოსალოდნელ ამბებთან იქნება დაკავშირებული აი ეს ჩანაფიქრები, როცა განხორციელდება, დაუშვათ თუ განხორციელდა. და მეექვსე, რას გირჩევთ ტარო, ოშო ძენ ტარო ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება სწორედ თქვენ იყოთ ის, ვისაც რეზონირდება აი ეს ინფორმაცია, რაც წამოვა ეხლა რამდენიმე წუთში ტაროდან, ოშო ძენ ტაროდან. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. გაიშლება ორ ვარიანტად. დავავნახოთ, რა ინფორმაცია აქვს ოშო ძენ ტაროს თქვენთვის. რა შედეგს მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი? პირველი. რა ფიქრებთან ერთად ხედავთ თქვენ აი ეხლა ოშო ძენ ტარო? მეორე. რამდენად არის თქვენი აი ეს ჩანაფიქრი? მესამე. როგორ ენერგეტიკულ ვიბრაციებს მოიცავს თქვენი ჩანაფიქრი? მეოთხე. რა შეიძლება მოგიტანოთ ჩანაფიქრმა? როგორი ენერგიები? როგორი სიტუაციები? აბა ვნახოთ, ესეც მეოთხე. მეხუთე. რა მოსალოდნელ ამბებთან იქნება დაკავშირებული განხორციელებული ჩანაფიქრი? Ну, ესეც პრინციპში მეოთხეს განმეორება უროთ სხვა ფორმულირებით. და მეექვსე დაგვრჩა, რას გირჩევთ ტარო ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში? რას გირჩევთ ტარო ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში? პირველი. რა ფიქრებთან ერთად ხედავთ თქვენ ახლა ორაკული? რა ფიქრებთან? თქვენი ოცნებები, გამოჩნდა, ჩემო კარგო, თქვენი მომავალი, რომ აი ესე გაქვთ ჩაფიქრებული, შეიძლება ითქვას თქვენი ეს ფიქრები ვიზუალიზაციასავით ჩანს, რომ თქვენ უკვე წარმოდგენილი გაქვთ თქვენი მომავალი, რომ აი ასე იქნებით, ასე და ყველაფერი კარგი გაქვთ წარმოდგენილი ამ თქვენს ჩანაფიქრთან ერთად. ნახოთ მეორე, რამდენად არის თქვენი აი ეს ჩანაფიქრი, რამდენად გეკუთვნით,
რომ ნახოთ სამყაროდან რამდენად გეკუთვნით. ჩანაფიქრი. ჩანაფიქრი კი ბატონო ჩანს თქვენი ჩანაფიქრი, ჩანაფიქრა და ფიქრებად, მაგრამ ერთ ქართულ ფილმში არის გონი, იცით რომელი ფილმია, რაც გინახავს, ვეღარ ნახავს. ეს რაც გინახავს, ვეღარ ნახავ. გეკუთვნის, მაგრამ არ გეკუთვნის. აი რაღაც ისე, ხომ გახსოვთ ეს მომენტი? ესე იგი, აქ ჩანს ესეთი რაღაცა. რამდენად არის თქვენი ეს ჩანაფიქრი? იცით რა არის, არ გეწყინოთ, ჩემო კარგო, მაგრამ ცოტა შეუსაბამოა თქვენს სიტუაციასთან, თქვენს არსებულ სიტუაციასთან თქვენი ჩანაფიქრები და თქვენი ფიქრები. რაღაც ბევრი რამე უნდა შეცვალოთ. ჯერ მარტო საკუთარ თავში უნდა შეცვალოთ ბევრი რამე იმისათვის, რომ რაღაც მსგავსი მაინც, მსგავს რომ მიაღწიოთ, მსგავს ჩანაფიქრს, გესმით? თქვენ ძალიან, როგორც ვთქვა, ამბიციური ხართ, ამბიციური და ფიქრებში, ფიქრებით იღლებით და თქვენი ენერგიები მიდის უფრო მეტად ფიქრებში, ვიდრე საქმის კეთებაში. ამიტომ ჯობია რომ საკუთარი თავიდან დაიწყოთ მუშაობა და რაღაცები გარდაქმნათ. უფრო მეტი პოზიტივი გჭირდებათ თქვენ. აქ ჩანს თქვენი სტრესული მდგომარეობა, თქვენი დეპრესია, თქვენი აი ჩაკეტილობა. საკუთარ თავში ჩაკეტილი ხართ და ვერ ამვითარებთ თქვენს უნარებს. თქვენს უნარებს რამდენადაც თქვენ უნდებით უფრო ფიქრს. გესმით? გაქვთ თქვენ პოტენციალი. გაქვთ თქვენ პოტენციალი, რომ უფრო მეტი მეც მიაღწიოთ თქვენი შესაძლებლობებით და თქვენ არ გჭირდებათ აბსოლუტურად ოცნებები და ამდენი ფიქრები. თქვენ არ გჭირდებათ ეს ოცნებები. თქვენ შეგიძლიათ თუ განახორციელოთ, უბრალოდ საკუთარი თავიდან უნდა დაიწყოთ მუშაობა. განთავისუფლდით, გამოათავისუფლეთ ეს თქვენი ენერგიები და მიმართეთ ძალიან სასარგებლოდ. საკუთარ თავში აღმოაჩინეთ აი ეს რაღაცა უნარები, რა უნარსაც ჩვენ სამყარო ყოველ ჩვენთაგანს გვჩუქნის დაბადებიდანვე. აღმოაჩინეთ ეს უნარები, რა უნარი გაქვთ, რისი უნარი გაქვთ და განავითარეთ აი ეს უნარები, ჩემო კარგო. და ჩანს აქ თქვენი, იცით რა ჩანს, ემოციური მდგომარეობა და ზოგჯერ აგრესიული მდგომარეობაც. აგრესია, ეს არის ადამიანის სისუსტე. სისუსტე, როცა ადამიანი გრძნობს, რომ ისეთი ვერ არის, როგორიც უნდა იყოს, როგორიც ჭირდება ცხოვრებას. აი აქედან ეწყებათ უკვე აგრესია. შემდეგ მესამე, როგორ ენერგეტიკულ ვიბრაციებს მოიცავს თქვენი ჩანაფიქრი? ჩანაფიქრი კი ბატონო, ფიქრები არის სასწაული და ოცნებები გაქვთ სასწაული, მაგრამ თქვენ ჩანაფიქრს რომ მიაღწიოთ, აქაც იგივე გაგრძელებას და იგივეს ვიტყოდი, ძალიან ნელა და ძალიან დორეთ მიმდინარეობს თქვენი ცხოვრება და თქვენი ჩანაფიქრი და თქვენი შესაძლებლობები ძალიან ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან, როგორც დედამიწის პოლუსები, ჩრდილო და სამხრეთ პოლუსი. უფრო მეტი აქტივობა თქვენთვის საჭირო. მეოთხე. რა შეიძლება მოგიტანოთ ჩანაფიქრი? ეხლა ნახე რა ხდება. თქვენ ისეთ სულიერების იმ დონეზე იმყოფებით, რომ რომც შეგისრულდეთ ეს ჩანაფიქრი, თქვენ ვერაუბავთ მხარს. შეხუსაბამობა იქნება თქვენ ჩანაფიქრსა და თქვენს ეხლანდელ მენტალურ მდგომარეობას შორის. თქვენ დაიღუპებით აი ეს ჩანაფიქრი, რომ აგისრულდეთ, გესმით? ამიტომ გეუბნებით, რომ იმისათვის, რომ თქვენ მიაღწიოთ რაღაცა წარმატებას ცხოვრებაში, ჯერ უნდა დაიწყოთ საკუთარი თავიდან მუშაობა. წარმატება ძალიან კარგია, ყველას გვინდა, მაგრამ ზოგჯერ არ არის საჭირო იმისათვის, რომ არ დავიღუპოთ, გესმით? ასე რომ თქვენ რომ ვთქვათ დღეს რაღაცა გიჭირთ, რაღაცა პრობლემა გაქვთ, ალბათ ესე არის საჭირო თქვენი სულიერი განვითარებისთვის. ამას უნდა დაუკვირდეთ და მიიღეთ აი ეს განსაცდელი, აი ეს არასასურველი პირობები, რაც თქვენ დღეს გაქვთ. მიიღეთ, როგორც თქვენი სულიერი განვითარებისთვის რაღაცა
გამოიტანეთ მაქედან სასარგებლო, დაფიქრდით, გესმით, დაფიქრდით აი ამ სიტუაციაზე, რატომ ხდება მაინც და მაინც თქვენს თავს, რატომ ხართ თქვენ მაინც და მაინც თქვენ აი ამ სიტუაციაში და ამ დროს, გესმით, აი ამ ყველაფერზე დაფიქრდით. ეს სიტუაცია, რაც დღეს არის თქვენთან, ხო, ეს ყველა უბრალოდ არ იქნება, ამას ექნება თავისი დანიშნულება და მიზანი. სამყარომ ყველაფერი ყველაფერი არის კანონზომიერად, რაც ხდება სამყაროში ჩვენთვის. სამყაროს უღარვართ ჩვენ და ყველაფერი რაც ხდება თქვენ ჩვენი სულიერი განვითარებისთვის ხდება. მეხუთე, რა მოსალოდნელ ამბებთან იქნება დაკავშირებული განხორციელებული ჩანაფიქრი. ეს იგი, ხო ხვდებით, რა მოსალოდნელ ამბებთან იქნება დაკავშირებული განხორციელებული ჩანაფიქრი. შეიძლება ეს ჩანაფიქრი რომ შესრულდეს, ისეთი ენერგია წამოვიდეს სამყაროდან, რომ აი დაიწყოთ, პირდაპირი მნიშვნელობით არ ვამბობ, უბრალოდ ძალიან დიდი ენერგეტიკა, რომელიც იქნება შეუსაბამო თქვენთან. აი ნახეთ, ნახოთება, რას მოგიტანთ. აი ნახეთ, რას მოგიტანთ. მოგიტანთ ჩაკეტილობას. შეიძლება პარალიზებული გახდეთ, უბრალოდ ვეღარ იმოქმედოთ. თქვენ თუ აი ეს ოცნებები აგისრულდათ, აი ეს გრანდიოზული ოცნებები თუ აგისრულდათ, რაც თქვენ ტვინში, გონებაში გიტრიალებთ ეხლა. და მე ექვსე ვნახოთ, რას გირჩევთ ტარო ამ ჩანაფიქთან დაკავშირებით. რას გირჩევთ ჩემო კარგო და აი რას გირჩევთ? გადააფასეთ თქვენ ცხოვრებაში აი ეს მოვლენები, რაც ყოფილა. ვისთანაც ქონიათ ურთიერთობა, ვისთანაც არასწორი ნაბიჯები და საერთოდ ზოგადად თქვენი არასწორი ნაბიჯები. გადახედეთ თქვენს წარსულ ცხოვრებას, როგორ გიცხოვრიათ და აი ყველაფერი საკუთარი თავი შეიცანით, გესმით, ძირის ძირობამდე შეიცანით. მედიტაციის გზით გინდათ თუ ლოცვების გზით, აი განმარტოვდით ძალიან მშვიდად ცალკე ოთახში და დაფიქრდით, ვინ ხართ თქვენ, ვინ ხართ, რა პიროვნება ხართ, რისი გამკეთებელი ხართ, რისი შემსრულებელი ხართ, გესმით, რა მოდის თქვენგან, რას გასცემთ. ამაზე დაფიქრდით და ჩემგან პირადად ასეთი რჩევა: რაც შეიძლება მეტი პოზიტივი გაეცით, რაც შეიძლება მეტი სიყვარული გაეცით, იმისათვის რომ თქვენ მიიღოთ იგივე. თქვენ გაკლიათ სიყვარული, თქვენ გაკლიათ პოზიტივი და თქვენ რომ აი ამ დეფიციტს განიცდით, ხო, თქვენს ძალიან ცოტას გასცემთ აი ამას. ამიტომ აქედან გამომდინარე, მოდით გაეცით მეტი სიყვარული, გამოიმუშავეთ თქვენს თავში როგორც გენერატორი, ისე გამოიმუშავეთ ეს სიყვარულის გრძნობა თქვენში და რაც შეიძლება ყველას მიმართ გამოავლინეთ სიყვარული, სითბო, მოთმინება, მიტევება იმისათვის რომ თქვენი ცხოვრება მოწესრიგდეს, გესმით. აქ არის პრობლემები ენერგეტიკული, აი ნახეთ, თქვენი ემოციები, ჩაკეტილობა, დათრგუნულობა, აბსოლუტურად დათრგუნულობა. ჩაკეტილია თქვენში ის სასარგებლო ენერგია, რასაც თქვენ გიგზავნით სამყარო. რატომ არ ამუშავებთ ამ ენერგიას, რატომ არ უშვებთ გარეთ სიყვარულის სახით? კოსმოსიდან მოდის სიყვარულის ენერგია. თქვენ კი ახშობთ ამას. ნუ ახშობთ, ჩემო კარგო. ნუ. აი ეს ხართ თქვენ. სიბრაზით და უკმაყოფილობით სავსე. ამიტომ მოახდინეთ გადაფასება თქვენ ცხოვრებაში აუცილებლად და აღირსეთ მეტის სიყვარულით, მიტევებით და პოზიტივით. ეს იყო პირველი ვარიანტი. მოდით ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტი. რას გეუბნებათ აბა? მეორე ვარიანტი. რა შედეგს მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი? იმის თქვა დამავიწყდა, რომ გარანტიას ვერ ვიძლები, რომ ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს, როცა თქვენს მიერ
როცა თქვენს მიერ იქნება აი ასეთი შეკითხები გამოწერილი, როგორც მე ჩამოვწერე, შეგიძლიათ გამოვიყენოთ აი ეს ფორმულირება, რაც მე შევადგინე, რა შედეგს მოგიტან თქვენი ჩანაფიქრი და თქვენთან მიმართებაში დავსვავ აი ამ შეკითხვებს, როგორც თარგია ისე, ვისაც გაწყობთ. დამირეკეთ და მიმესიჯეთ ამ ნომერზე 599577343. ვიმეორებ 599577343. ვიდეოს ქვემოთ არის ის აპლიკაციები, სადაც შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ და დამეკონტაქტოთ. აგრეთვე Facebook-ის გვერდიც არის მითითებული. შემდეგ მეორე ვარიანტისთვის, რა შედეგს მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი? პირველი, რა ფიქრებთან ერთად ხედავთ თქვენ ეხლა ორაკული, ტარო? მეორე, რამდენად არის თქვენ ეს ჩანაფიქრი? მესამე, როგორ ენერგეტიკულ ვიბრაციებს მოიცავს თქვენი ჩანაფიქრი თქვენთან მიმართებაში? მეოთხე, რა შეიძლება მოგიტანოთ ჩანაფიქრმა პოზიტიური და ნეგატიური თვალსაზრისით? მეხუთე, რა მოსალოდნელ ამბებთან იქნება დაკავშირებული განხორციელებული ჩანაფიქრი? და მეექვსე, რა გირჩევთ ტარო ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში? მოდით ვნახოთება. პირველი, რა ფიქრებთან ერთად ხედავთ თქვენ ეხლა ორაკული? რა ფიქრებთან? აქ ჩანს 7 ადამიანი, რომელსაც ასევე სწორია სიმშვიდე. ბუნებით 7 ადამიანი, რომელსაც უნდა სიმშვიდე, მაგრამ არ აქვს ეს სიმშვიდე. მაგრამ ექნება. აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ გექნებათ სიმშვიდე. რამდენად არის თქვენი ეს ჩანაფიქრი? თქვენია ეს ჩანაფიქრი. თქვენ ბევრს არაფერს არ ითხოვთ. თქვენ მხოლოდ გინდათ სიმშვიდე. თქვენ იმაზე მეც მიაღწევთ, რასაც თქვენ ფიქრობთ, იცით? იმაზე მეც. აი ნახეთ. ყველა მიმართულებით თქვენ ბედი გწყალობთ. ეხლა თუ არა მომავალში, შეიძლება ეს პროცესი უკვე დაწყებულიც არის. აი ბედი გწყალობთ, აი მადლი მოდის სამყაროდან და დედამიწიდანაც, ციდანაც, ყოველი მხრიდან მოდის მადლი თქვენს მიმართულებით და ამას კარნახობთ თქვენი შინაგანი ხმაც. თქვენ გაქვთ აგრეთვე დამცველიც უარყოფითი ენერგიებისგან, აი ეს კრისტალი გიცავთ. მეორე, იცით რა არის, შემიძლია მიმოგაწოდოთ ეს და დასკრინეთ, მოდით შეინახეთ ეს არკანი და ვიზუალიზაციის პრინციპით ჩაუღმავდით და წარმოიდგინეთ თქვენი თავი იმ სიმშვიდეში, იმ სიტუაციაში, იმ გარემოში, სადაც გინდათ რომ აღმოჩნდეთ, ესაც ვიზუალიზაცია. რამდენადაც ჩვენი ფიქრები, ჩვენი ოცნებები ხშირ შემთხვევაში მატერიალიზდება, თქვენ გაქვთ პერსპექტივა, რომ ასრულდეს აი ეს თქვენი ფიქრები. მით უმეტეს აი ასეთი პროგრამა გექნებათ უკვე თქვენ. ეს თქვენთან ამოვიდა, თქვენთან. თქვენია ეს. მეორე, მესამე, როგორ ენერგეტიკულ ვიბრაციებს მოიცავს თქვენი ჩანაფიქრი? აი ნახეთ სასწაული. ეს იქნება უზარმაზარი ენერგეტიკული ვიბრაციები, რომელიც ასევე თქვენგანაც გამოდის, გესმით? ეს იქნება გამარჯვება, ეს იქნება გარღვევა, გარღვევა ყველა იმ წინააღმდეგობისა, რაც თქვენ ქონიათ თუ გაქვთ ახლა. თქვენ შეძლებთ აი ამ წინააღმდეგობების გარღვევას და გადალახვას. მესამე, მეოთხე, რა შეიძლება მოგიტანოთ ჩანაფიქრმა? რა შეიძლება მოგიტანოთ ჩანაფიქრმა? სიმშვიდე, სიწყნარე. თქვენ შეგეძლებათ ძალიან დამშვიდებით, როიტყვიან მინდორზე წამოწვეთ და მხოლოდ იფიქროთ, მაგრამ აქაც არის ზომიერება საჭირო, ხო? სულ ფიქრი არ შეიძლება, იმიტომ რომ მიღწეულს სჭირდება მოფრთხილება იმისათვის, რომ გქონდეთ, ხო?
თქვენი იყოს და კარგა ხანს გემსახუროთ, აი ეს წარმატება. ამიტომ აქაც არ ჩავარდეთ ხიბულში. ზომიერება გამოიჩინეთ სიხარულშიც. მეხუთე, რა მოსალოდნელ ამბებთან იქნება დაკავშირებული ჩანაფიქრი. ეს იქნება ერთგვარი სტრესი, ეს იქნება ერთგვარი გამარჯვების სტრესი. გამარჯვებითაც შეიძლება ადამიანმა მიიღოს სტრესი. და იმიტომ ვამბობ, ხიბლში არ ჩავარდეთ, ხიბლის გეშინოდეთ, გაწონა სწორდით მალე, ძალიან დროზე გაწონა სწორდით და გააცნობიერეთ, რომ ეს გამარჯვება არის თქვენი, თქვენი გესმით და რომ თქვენ ამას იმსახურებთ. გაუფრთხილდით, მოუფრთხილდით და აი ამ მოფრთხილებით და მეტი სიბრძნით მიიღეთ აი ეს გამარჯვება, რომელიც თქვენ გეკუთვნით. მეექვსე, რას გირჩევთ ტარო ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში? აი, რას გირჩევთ? არის ძალიან კარგი კარტი ამოვიდა. გირჩევთ შემოკარგო, რომ მადლიერება, მადლიერების გამოხატვა და გავიწყდეთ სამყაროს მიმართ, როცა აი ამ ბედნიერებაში იგრძნობთ თავს. კარგით? მადლიერება, მადლიერების გამოხატვა არ და გავიწყდეთ. და საერთოდ ზოგადად, ხუთი თეთრიც რომ ვიმე მგაჩუკოთ, გამოხატეთ მადლიერება. გესმით? უმცირეს თანხაზე, უმცირეს რაღაც კარგ მოვლენაზე, ყველაფერზე მადლი, მადლიერება მადლიერების გამოხატვა ისწავლეთ ხალხო, რომ უფრო მეტი მადლი გადმოვიდეს სამყაროდან. ხომ გესმით? აი ამიტომ გთხოვთ ხოლმე და მოვითხოვ თქვენგან, რომ მადლიერება გამოხატეთ, მადლიერება გამოხატეთ, რომ აი ეს ინფორმაცია, რასაც თქვენ ღებულობთ ხო, რომ პირდაპირ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. ასე რომ აი ეს მეორე ვარიანტი იყო სასწაული და სასწაული არის მართლა. და ვინც ახლა მისმენს ღმერთმა ქნას, რომ თქვენ აქ სრულებოდეთ, აი ეს მეორე ვარიანტი ჩემოკარგებო. აი ესეთნაირად გაიშალა თქვენთვის ოშო ძენ ტარო და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე: რა შედეგს მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი? გამოხატეთ თქვენი მადლიერება და აწკაპეთ ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, თქვენსა და ტაროს შორის და სრულიად ტაროს სამყაროს არხის წარმატებისთვის. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიდეოს ქვემოთ არის განთავსებული ყველა ის აპლიკაცია Facebook-ის ჩათვლით, სადაც საიდანაც თქვენ შეგეძლებათ ჩემთან დაკონტაქტება გარდა მობილურისა. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, წარმატებას და ღვთის ფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.